Putiți gzeli să ne încurcăm dacă avem șirubit, cum cum să scădăvit gurile de sete rășiga moșma ora magtit rom. Și ce companie se cum odcritic gurile gata am noi drus mi-au tăiat rom. Mare gurile bolizcan gata să le boli informația cardă imisă rom. Pare sori reală barat mi-au gata zogat da perchep zahare tehnologii stanerguis de ganu tare bici să zile popas. Ră recomandăție bide arce ca autoarist în abilita ră argumentit amaze magtit comisii uristan vacte zile psaubars le mangi organizăm cu urte să cum endilas. Studiașii, mogi să vorbim mai devreme, Tunca minde că camu cu toți ziri tădi mizezi, riz camu de smagalitate magtic om armii cu am aucțion și monetizarea, da, este co virtualuri operatori savald de bulo dașu bici savald de buleba, răz asahulik na aucțion își pierdeș. Cui în sajarot samușau regim și organ salsa că dava fixiret, cui în poziția ro tu este tival de buleba, iar se vede compania armii revede monetizarea sa aucțion și da, este nevoie da. Barieri mistis. Ami sa perispirot, comisiam gaurcela ganshadeba, rotitkos, vela mothona, ca itualistina, te chuen mainz armiviret monacele oba aukcionși. Es ganshadeba alogicura de gamoi ureba, imitam ro, business armomadigenele biuarta, ro cara gata sa suatshadeba tu, teba ampirovis, dacă ma copileba, bunebriviaro. Mi-ubit da, răsăt cu ambele opțiuni mai zvâcete. Pentru că arăsese vopsa argumente imisă, rizgamot comisii esmori git cuili, ikneva gamartle bol. Masrom realura de gai toalistine bine, țeni, șeni șune bine, țeni am aucționeșii monatile obas. Mi-ubit revedit, ta gândesc ce vedeți. Esese armoht. Vine din ce da. Specificuri tema da armii de sazuga doi baga da ugal da. Nu e nici aușal, Leon. Ai madmiu. Esi cot ina piroba, es sacmian ma mediamici, sașukeb de amas, ma gram tușele va kide vertel gan martet. Rato e cu esti na oba, dar rato e cu datkma, modese cu datkma sa emisiot rom, cu tiji și mona cele oba migre. Ebat, nahet, anu. Pirul rând, minte salsa ha tut cu adă martie, vin sazuga doi baga sa uxna, ceni poziția. Dașe bagaua că tot, da, este ciprit spirobit, iar o huti gxel sa sa gebat, mina magalitat huti sirșir. Ceamș. Comisiam, rad șeputa, da, ceni azrit, da, ceni șepa se vite si cu salsa hat uili, uitom ceni mothona rogai toalisina, holot ert loze, ert combinire loze, da, ort amate loze, moxna e mino valde bulba. Funcția, ce magalit s-o da obrunde? Es nișnau dar o xuti sixșiri dan, sami sixșire gata uisumita. Da, magticoms mainz tu ismii grebda monatile oba. Sa aucțiunși, envieno saval de bulo, dașo bis val de buleba, mainz rceboda. Anu, risc cum aminda martivat, comisia ma alternativa arșec na imisa, rom am val de bule bis careșe, companias monatile oba miego aucțiunși. Tot ai umorit roșe mă uitam, da, hoi, uite, scola pe riraz gaustro. Adamian Rotsa Stilops, Shen Motkuebas, Vermugat Kuebsta, Meri Amaze Brazdeba. Anu comisiei poziția, dres este cam ui ureba. Titonga Brazda. Titonga Brazda, Vinaidan, Chen Armut Hudit, da, im, Vitom Bosnil, Valdebulebis, Konelotev și Armiu Iret, Munaciloba, Romli Safudzolzec, Anu Chera Sirșidei, Bizguindoda, Mainz, Invinus Valdebuleba, sau Valdebulo, da, Șeba, Gueknebot. Eha, este temat gaușalot, trimitam nici nu. Mai urat cu orgamoi, ureba, mati și sa zlo, arga braze, parut cu un mire, dit munatele oba, si mașirat cu un nihelit nașe nebuia, da, ești mrama miliarde ani companie, bie, sa ca tot și eha, envionul stă mai zic, sută ce mi pare, pa. Chibat, eha, envionul gaușalot, ro, acat speculație bie arios. Anu, ara e tchel, sajarot, stomaze, parlament și nebismir formaci, companie, aș grebs, ro, is emienos din aunde ghiarar.
იყო საჯარო თქმული მაქტისგან და BSBMG-ზე ნახეთ თქვენი განცხადება. აქ საუბარია იმაზე, რომ ჩვენ ვამბობთ, რომ ეს ურთიერთობა უნდა იყოს ბიზნეს პარტნიორობაზე დაფუძნებული, თავისუფალი და ორივე მხარისთვის სასარგებლო. Tu MVNO იქნება დაძალებითი, იძულებითი, ჩაერევა მესამე მხარე. Მესამე მხარე ჩაერევა არაკომპეტენტურად, არაკვალიფიციურად, შეიძლება ტენდენციურადაც. Ამ შემთხვევაში ეს ინსტიტუტი უკვე პრობლემა. Ამას ვებრძვით. Სავალდებულობას, ლევან? Სავალდებულობას. Კი, სავალდებულობას, ხელოვნურობას და კომისიის არაბუნებრივი დაინტერესებას ამ თემის მიმართ. Ბოლო განცხადებიდან ასევე იყო მითითებული ნეიტრალიტეტის პოზიციიდან გასვლა, რაც მიგაჩნიათ, რომ თავარი ოპოზიცია უნდა იყოს მარეგულირებელი კომისიისა. Ახსნი მაგ ნაწილსაც, ანუ ტექნოლოგიური ნეიტრალიტეტი. Ცხადია ამას გულისხმობ. Არის მარტივი ენით, რომ ვთქვათ, სიხშირე, რომელიც სადაც ფლობს ოპერატორი, მას შეუძლია გამოიყენოს ნებისმიერი მიზნით, თუ ტექნოლოგია ამის საშუალებას იძლევა. Ანუ კანონმა განსაზღვრა პრინციპი, რომ ოპერატორს ჰქონდეს თავისუფლება, თუ ტექნოლოგია არ ზღუდავს მას. Ანუ აუქციონის პირობებში სიხშირეებთან დაკავშირებით იყო ესეთი დათქმა, რომ ეს თავისუფლება შეზღუდული იყო. Ანუ ეს იყო პრობლემა. MVNO-ს ნაწილი ამოწურო ერთი რაღაცა მინდა კიდე ცალსახად თქვა, როდესაც ანუ არაბუნებრივი და ხელოვნური ჩარევა ხდება ურთიერთობებში და არსებობს ესეთი მაგალითი, მაგალითად ისრაელში იყო წარუმატებელი მცდელობა, როდესაც ანუ ესე იძულებითი დაშვება და სავალდებულო სტატუსი იყო. სავალდებულო სტატუსი იყო და ამან გამოიწვია დარგის საკმაოდ დეგრადაცია, მისი სამომავლო განვითარების შეზღუდვა და საკმაოდ დრამატული იყო. ანუ მსოფლიოში ესეთ პრეცედენტებიც არსებობს, როდესაც არასწორი ჩარევის შედეგად რა გავლენა შეიძლება იქონიოს ამ ყველაფერმა დარგზე. ზუსტად ამას ვეწინააღმდეგებით და ამის დეკლარირება გვინდა, რომ არ გავაკეთოთ ისეთი რაღაცეები, რაც წარმატებულ დარგს შეუქმნის ხელოვნურ და არასასურველ პრობლემებს. აი რა, ბერჯერ გისაუბრეთ მათ შორის საჯარო განხილვებისას, რა პრობლემა შეიძლება შეექმნას? Ანუ ერთი შეხედვით, თუ კი მომხმარებელს ექნება უფრო მეტ სერვის შორის არჩევანის საშუალება, ამ შემთხვევაში შესაძლოა, რომ ის დარჩეს უფრო მოგებული და კონკურენციაც გაიზარდოს, თავისთავად კონკურენციამ უფრო უკეთესი სერვისი უნდა შექმნას. ხო, აი რაში ხედავთ პრობლემას? რა შეიძლება შემოფერხებელი აღმოჩნდეს? ჩარევაში, ძალდატანებაში, აი რაც თქვენ მზანეთ, ანუ მაგ დებულებების და მაგ პრინციპზე აგებული ურთიერთობის წინააღმდეგი არავინ არ არის, მაგრამ მოდი დაშვება გავაკეთოთ, რომ თქვენ ხართ პოტენციური MVNO, ჩვენ საუბრობთ, თქვენ არ გაქვთ სწორი დამოკიდებულება საკითხის მიმართ, წახვედით კომისიაში, მოითხოვეთ დავის განხილვა და კომისიამ გადაწყვიტა, რომ დაშვების ტარიფი უნდა იყოს არა ის, რაც გონივრულია და სწორ ბიზნეს გათვლებზე იქნება დაფუძნებული, არამედ იმაზე გაცილებით უფრო ნაკლები, ვიდრე ეს საერთაშორისო სტანდარტით აღიარებული რაღაცა ფორმულით იქნება გამოთვლილი. ანუ შეიძლება იძულების წესი დამავალდებულოს, რომ სურვილ MVNO-ს მივცე ისეთი ტარიფით სერვისები, რომელიც ჩემთვის საზიანო იქნება და ბიზნესისთვის იქნება საზიანო. ანუ ამ ხელოვნურობას და ამ ძალდატანებას ვებრძვით და როდესაც კომისიასაც ამბობს, რომ ეს კარგია, თავისუფალი ნიშები არსებობს, ამ ნიშების სათვისება მოხდება და ასე შემდეგ. არ ვართ წინააღმდეგი, მაგრამ ნიშის სათვისება რას გულისხმობს, ხო? ანუ რაღაცას ვერ ვყიდდი, მე ვერ ვყიდდი კარგად, არსებობს ვიღაცა X სუბიექტი, MVNO ამ შემთხვევაში, რომელიც ამას გაყიდის, ხო? თუ ესეთი ურთიერთობა შედგება და ჩვენი შემოსავალი გაიზრდება, ბუნებრივია, რომ ჯანსაღი ბიზნეს ურთიერთობა ორი პარტნიორი. მაგრამ ეს უნდა იყოს თავისუფალ. რა თქმა უნდა, ანუ თავისუფლებაში და ბიზნეს ურთიერთობაში ხელოვნურობა უკვე რისკის მატარებელია, სუმცირე, ანუ ბიზნესის კუთხით ჩვენთვის ძალიან საფრთხილოა. იქ სადაც სავალდებულობაა, უბრალოდ თქვენ იმ სივრციდან გამოდიხართ. დიახ. ეს არის ჯამში ყველაფერი და მიგაჩნიათ, რომ ძანე დაამთავრე ასე. ნახეთ, კიდე ერთი გარემოება, რაც მნიშვნელოვანია ამ ნაწილში და რაც უნდა აღინიშნოს, არის ის, რომ კომისია თითქოს აცხადებს, რომ ის ვალდებულება, რაც აუქციონში ჩაწერა, ეს არის წარმატებული ევროკავშირის ქვეყნების გაზიარებული და ასე შემდეგ და ერთ-ერთი დამატებითი ინსტრუმენტია, რაც შეიძლება მან გამოიყენოს. ანუ ამ ნაწილში ჩვენ კომისიას ვეუბნებოდით, რომ
Ai martie vii într-o viață ușoară. Trebuie să armoi din ele, tu ai nezoșii uigat să chemoi da. Ara, tu ai întuiș moșunne, pirovne bada. Tu ai unda utrat masro. Tu ai câțiva sacutreba. Gabrzandit tușeleba. Gabrzandit tușeleba. Da, Andros, tu ai nicceva. Roi gosro, amadami ansam. Situiri gabtchile bismagiurat. Eslod zarbazan. Hoara proporțiuli. Zalizgamu eneba. Anu, comisia s-a mai spus unde bitro. Schenga coela instrumente. Iro tu concurenții scutrit taina ha problema. Isedat zgag. Camoi geno da. Tamate bitro de sa cehla. Am valdegulebas. Licenția și asa ha. Am văzut aici pistoale tu cure. Te-mi tu amvoi șe nanu. Dacă ați sua gegme biga, cratom ați eseti ara proporțiul instrument izgamuc eneba, ghicev sau nu ce mulu bașiro, esicos sudi bergeti biznese, agat gaulenis vă sahtena. Gami s-o rec tu stebi. Mirma sua hedvisa, anganza hodvisa, rat ce leva mare gulu revol scondes, asta spunem zanept. Ori tema mox, me usmine, sau arxe, te imediat male BMG zis me usmen, ma regulirea brisarului din scavaton imediat zis, rom cuen, cuela companiis, MVU nu stand dacă aușire bit teme bit maximal urat ca vitualistine, dar nu știu cum e nit, cuela piroba, ro cuela smie romonațile oba, am imaze. Am eu nahia mazit cu ni, da, compania se tnetis pasuhit. Meore sunt hriu, ramdenat, stori stabeștile vom ceva, levanda, am azi mindat cu ni expertiza. Camu disru companiam zadaris, am șunt hoși macti sahit, prahant cu enapțan de vid, ca na hurcilus investiție bi, da este sota investiție bi saru ureps, e sorta în vici da anamaz da sakmin masajul pe doi bam da, am șe utanhme blobis da pirobe bis camu, ardac ma copile bis camu, romazet subrao titho, tavi supa sa bazro principse a gebul urtiertoves, nu da ma valde bule, me i se dați viza la amaz. Ეს ინვესტიციები არ ხორციელდება, ჯამში ეს არის სწორად თარგმნე მაქსიმალურად ყოფით ენაზე, ასე ვთქვა. დიახ, სწორად თარგმნეთ და ნახეთ, ანუ არა ჯანსაღი, არა ბუნებრივი სიტუაცია გვაქვს ახლა ამ კონკრეტულ მოცემულობაში დარგში, ანუ არსებობენ სუბიექტები და მრავლობით ვერ ვილაპარაკებ კონკრეტულად მაქტიკომზე ვსაუბრობ, რომელიც საჯაროდ აცხადებს, რომ მას აქვს ყველანაირი შესაძლებლობა, კვალიფიკაცია რო წარმატებულად მეხუთე თაობა ამ ქვეყანაში დანერგოს. Და საკუთარ თავზე ხა ბევრი საუბარი რო არ გამოგვივიდეს, ისე შეგიძლიათ. წარმოვადგენ იმ კომპანიას, რომლის წარსულიც ძალიან ბევრ ამაზე მეტყურებს, ხო? Ანუ ყველა სხვა თაობა, როგორ დანერგა კომპანიამ, რა მიდგომა აქვს ხარისხის, სერვისის, განვითარების მიმართ და დამერწმუნეთ და ჩათვალეთ, რომ საჯარო პირობას ვიძლევი კომპანიის სახელით, რომ მეხუთე თაობას აუცილებლად დავნერგავთ, დავნერგავთ ისე, რომ ის იქნება ერთ-ერთი ყველაზე საუკეთესო ქსელი არა მარტო საქართველოში და ამ დროს რაღაც ხელოვნური ბარიერები იქნება კომისიის მიერ, რომელიც ამ ყველაფრის განხორციელებას ხელს უშლის. Ანუ წესით პირიქით ხდება ხოლმე, რომ დარგის მარეგულირებელი ცდილობს, რომ ავტორიზებული პირები დაარწმუნოს, რომ კარგია რაღაცაში ინვესტიციის განხორციელება, რაღაცა ახალი სერვისების დანერგვა, რა პრობლემები გაქვთ, როგორ დაგეხმაროთ, როგორ მოხსნა ბარიერები და აქ პირიქით გვაქვს სიტუაცია. ჩვენ ვიძახით, რომ ჩვენ გვინდა რაღაცების კეთება და მოდი ხელი არ შეგვიშალო. Ამ შეთანხმების რესურსი იგივე რაც თიკო ტყეშელაშ ის კითხე, ლევან, დარჩენილია არსებულ სიტუაციაში თქვენს და მარეგულირებელ შორის? მე ვფიქრობ, რომ ზოგადად ოპტიმისტი ვარ და მინდა ეს ოპტიმიზმი ბოლომდე შევინარჩუნო, რომ ანუ ამ საკითხთან დაკავშირებით, ვინაიდან მართლა მნიშვნელოვანი თემაა და ეს არ არის თემა, რომელიც მარტო რომელიმე ერთ კომპანიას ეხება, ეს არის ქვეყნისთვის მნიშვნელოვანი თემა. Titeul mi se mukhalakistvis mnishnolovani tema, imito am tehnologiis danergva da misi siketeebi titeul mukhalakistvis ikneba sasargeblo, ro nakhavt im resurs, ro saertoina gamounakhot, ragats tavdatsvis uazro barierebis shenebit ar viqot dakavebuli, tqvilze ar davapuzenot chveni urtiertobebi da tu es barierebi moixsneba da tsesit bevri ar aris tarchenili da martvi gadatsqotilebebi misagebi. Ჩვენ დანაპირებს შევასრულებთ. მაქტიკომის პოზიციაც მიღებულია. ლევან გიურვაძეს მაქტიკომის იურისტს მადლობა იმ შინაარსისთვის და იმ გადმოცემისთვის. Სულ რამდენიმე წუთში ინტერვიუს
Leon Gheorghadzistan, Nihilaut, PMG-s pe Gordze, madluma mas moțanevistvis. Am temas მიუბრუნდებით კიდევ არაერთხელ აპასუხი აქვს კომუნიკაციების კომისიას კომპანიების მხრიდან წარმოდგენილ პოზიციებს და რატომ ვერ მოხერხდა არც ისე ჭრელი ბაზრის მოთამაშეებთან კონსულტაციების ფორმატში შეთანხმება ამაზე ვეცდებით რომ BMG TV-ს ეთერში კომუნიკაციების კომისიის წარმომადგენლების პოზიციას გაგაცნოთ ველოდებით ეკაი მედაძესთან საუბარს საქმის კურსის ეთერში 4-ის ნახევრისათვის